რაიყო და საფელი მინდა ვარ შენ. კარგი ადგილია. ა? საფელიო. ჰა, რაიო. ადგილს არ აუშავს. ალე! აპა. ადამ მოდი ერთად ამაშენოთ. ერთად. ჰა. როგორ? როგორ დასე? ეთ, მე ვიყივლებ. შენ იღებებ და სოფელი წაშენდება. გინა? მოდი. ჰა? სოფელი შენება სწავლა რავდა. რავდა? აი სიმღერის თავდა თავდა. ერთი დრამი ერთიც კარგი ბანი უნდა, ხომ უნდა? კი უნდა. ოჯახ შენ კარგად მღერი ხარ. მაგრამ მეორე ხმა გვაგლია. მეორე? აბა. ახლა ასე მოვიქცეთ, მე გავალ მეორე ხმას მიუღერებ, გაუშინა ურდები. მერე შენ გამოივლი. ძაღლს გააბრაზებ და ისიც გამოგეკიდება. შენებურად ხეზე არ ახვიდე იცოდე. შორს გაიტყვე და საკვალი ნაკრა თაუბნიე. მამალს მე მოვული, მოვიტაცებ და დაგელოდები. აი მეორე ხამაც